მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით მე და თქვენ ტაროს არხზე, რომელზედაც მდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, უფრო სწორად დღეს თქვენთვის გაიშლება ორაკული და არა ტარო, ტაროსა და ორაკულს შორის არის განსხვავება. ესე იგი, თქვენთვის გაიშლება ორაკული, აი ესეთი. Როგორი ფონიც გვაქვს შერჩეული, ისეთი ტარო გვექნება, ისეთი ორაკული გვექნება. დღეს ჩვენ საჯარო გაშლის დროს გამოვიყენებ აი ამ ორაკულს. მთლიანად ბუნება, ბუნებაში ხდება ეს ყველაფერი ინფორმაციები და ეს სიმბოლოები. აბა ვნახოთ. ნახოთ დღეს ვშლი პირველად. ეს დღეები ვსწავლობდი ამ დასტას. Simbolul და ასე შემდეგ. Dacă scuze mzatvar, რომ თქვენს წინაშე ამ უზარმაზარი auditoris წინაშე გავშალო ეს ორაკული. Ნახეთ, როგორ გამოიყურება, შეხედეთ. Შევურჩიე შესაბამისად ბუნების ხმები, ჩიტები, ჟღურტულები და ტყის ხმები. Დავიწყოთ. Და საუბარი გვაქვს საუბარი გვექნება ამ საჯარო გაშლაში. Ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, თქვენზე, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს პარტნიორზე, იმიტომ რომ რომ ვაკვირდები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Პირადი ცხოვრება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Როცა პირადი ცხოვრება ადამიანს არ აქვს მოწესრიგებული, მას არაფერი არ აქვს მოწესრიგებული. Არც საქმიანობა, არც ჯანმრთელობა, საერთოდ დაბნეულობა, ქაოსი ტვინში, აზრები ამოვარდნილია მოკლედ. აი რო იტყვანს ქესთა ბალანსი, როცა ირღვევა, იქ ირღვევა ყველაფერი. Მოდით ნახოთ, დავიწყოთ და დავსვათ შეკითხვები. სხვადასხვაის აი ეს წინასწარ არ მაქვს მოფიქრებული ეს შეკითხვები. Მიუყვეთ მოდით ინტუიციას, ძირითადად რაც აწუხებთ ადამიანებს, აი რა პრობლემებიც აწუხებთ. Რა საფიქრალით შეიძლება ჰქონდეთ, აბა ნახოთ. Ეს იქნება პირადი საკითხები, ეს იქნება ყოფითი სიტუაციები, ყოველდღიური სიტუაციები. Ვნახოთ, რაც შეიძლება. Აბა ვნახოთ, როგორი აზრები, როგორი შეკითხვები მომივა თავში. Აბა ვნახოთ ერთი თქვენთვის. Და თქვენთვის გაიშლება, კიდევ შეგახსენებთ, აი ეს ძალიან ლამაზი ტარო, მთლიანად ბუნებაზეა. Ბუნების შვილებზე, მცენარეებზე, ცხოველებზე, ფრინველებზე, თევზებზე. Მიყვარს ასეთი ორაკული. Ძალიან ლამაზი. Საერთოდ მე ცხოველების და ფრინველების და საერთოდ ბუნების შვილების დიდი მოყვარული ვარ. ესენი არიან პლანეტა დედამიწის სამკაულები. Ნებისმიერი ცხოველი, ნებისმიერი ფრინველი, ნებისმიერი სულდგმული. Ეს არის პლანეტის სამკაული, ხალხო, პლანეტის სამკაული და გაუფრთხილდით. გაუფრთხილდეთ მათ, ვიზრუნოთ მათზე, რომ იყვნენ და გაგვახარონ. Მოდით ნახოთ, აბა, ესე იგი, თქვენ როგორ გხედავთ, აი ეს ახალი ორაკული იშლება თქვენთვის. Ფერიების ორაკულია. Ფერიები ქვია ამ ორაკულს. Ფერიების ორაკული. Როგორ გხედავთ თქვენ ფერიების ორაკული, აბა ნახოთ, როგორ გხედავთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Აბა ნახოთ. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Როგორ გხედავთ თქვენ? Აქ გამოვიდა რვიანის თასები. Ნახეთ, რვიანის თასები ამოვიდა და თქვენი ფიქრი, აი ეხლა ამ ეტაპზე, რა მდგომარეობაში ხართ? ნახეთ, გაჩვენოთ. აი თქვენი ფიქრები, მაგრამ ეს როგორი ფიქრებია, იცით? აი რაღაც გულისწყვეტის, ცოტა სევდიანი, მელანქოლიური, მოწყენილი. Თითქოს როგორი შეგრძნება გაქვთ? უიღბლობის შეგრძნება გაქვთ. Და რაღაცა თითქოს დანაკარგის აი ესეთი შეგრძნება გაქვთ. იმიტომ რომ თვარე ზოგადად არის წარსულის სიმბოლო ტაროში.
თვარი როცა ჩნდება, როცა გამოჩნდება არგანზე, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ რაღაცა წარსულზე ფიქრობთ, იმ წარსულზე, რომელსაც გულით გგებათ. Როგორ დანაკარგი, აი ესე ფიქრობთ. Სევდაში ხართ, მოკლედ, სევდაში. Ნახოთ აბა შემდეგ რამდენად ღირს აი ამ რაღაცაზე ფიქრი და თქვენი სევდა. Ასე ვთქვათ, სევდა. Სევდა ზოგადად არ არის კარგი ჯანმრთელობისთვის, არ არის კარგი ჩვენი სულისთვის, ჩვენი სხეულისთვის. Რამდენადაც სევდა არის ნეგატიური ენერგიები. Ითვლება როგორც ნეგატიური ენერგია. Ვნახოთ აბა, ვნახოთ რამდენ რისი მოტანა შეეძლო აი იმ დანაკარგს თუ რაც არის, რისი მოტანა შეეძლო თქვენთვის, რომ ყოფილიყო აი ეხლა. Რომ ყოფილიყო, აბა ვნახოთ. Როგორი გზნობდით თავს? Ai ak chans tuzis tuzis monetebi chans tuzis aguri chans tkveni gznobdit tavs zalyan betnierat nakhet zalyan betnierat igznobdit tavs ai ekhla ukve gasagebia tkveni sevda saidan modis tkven dakarget ragats is momenti is situatsia არ ვიცი ახლა ეს რასთან იყო დაკავშირებული. Აშკარად დაკავშირებული იყო იმასთან, რას თქვენ გაგაბედნიერებდათ ახლა. Აი ესე ვთქვათ. Და თქვენ იმყოფებით რაღაცა ნოსტალგიაში. Შეკითხვა იყო ასეთი. Როგორი გზნობდით თავს აი ეს რაღაცა რომ ყოფილიყო აი ახლა. Იმიტომ რომ ამოვიდა მთვარე, წეღან ახლა აღარ დავაბრუნებ იმ მარკანს არ იყო. Ხო, ხო დაინახეთ მთვარე იყო და აქ კი ჩანს, როგორი გზნობდით თავს თქვენ რომ ყოფილიყო აი ის მოვლენა, ის სიტუაცია ახლა თქვენს გვერდით და თქვენ რომ ყოფილიყავით იმ სიტუაციაში, თქვენი გზნობდით თავს აი ასე. ბედნიერად. Კარგით, უკვე გასაგებია. Თქვენი განწყობა, ესე იგი, წარსულზე ფიქრობთ, რაღაცა დანაკარგზე ფიქრობთ. Შეიძლება ეს დანაკარგი იყოს საყვარელი ადამიანი, შეყვარებული. Შეყვარებული, ან შეიძლება რაღაცა სიტუაცია გაუშვით ხელიდან. Შეიძლება ესეც იყოს. Ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ სიტუაციას. Მოდით განვიხილოთ, რომელიც გაგეშვათ ხელიდან. Აბა ნახოთ როგორ ხედავს ამ სიტუაციას, რომელიც გაგეშვათ ხელიდან. Შევეკითხოთ აბა. Შეკითხები მომდის ძალიან სპონტანურად. Აი სიტუაციიდან გამომდინარე. Ნახოთ აბა სიტუაცია, რომელიც გაგეშვათ ხელიდან. Ნახოთ სიტუაცია, რომელიც გაგეშვათ ხელიდან. Და რა საინტერესოა? თქვენი ბედი. თქვენ ბედზია საუბარი, ხო? თქვენს ბედზია საუბარი. დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა გაუშვით ხელიდან. ხო? აბა ვნახოთ, რამდენად არის, აი ამას დავტოვებ ახლა, აი ამას. Რამდენად არის შესაძლებელი და შანსი და პერსპექტივა, რომ შემოაბრუნოთ ეს სიტუაცია. ვნახოთ აბა, მე თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე ვსვავ შეკითხვებს. Რამდენად გაქვთ თქვენ შესაძლებლობა და პერსპექტივა, რომ თქვენ შემოაბრუნოთ ეს სიტუაცია. Რამდენად გაქვთ პერსპექტივა? 10-იანის კვერთხები ამოვიდა და აქ საუბარია კიდევ და კიდევ ამოვიდა მამრობითი სქესის წარმომადგენელ. Საერთოდ დათვი ორაკულში, ეს არის ძლიერი სქესი, როცა ჩვენ ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე. Თუ კარიერაზე ვსაუბრობთ, მაშინ ეს კიდევ სხვანაირად განმარტავთ ამ არკანს, მაგრამ როცა პირად საკითხებზე ვსაუბრობთ, ეს არის მამრობითი სქესის წარმომადგენელი. Ნახეთ? Ამოვიდა ეს პიროვნება, რომელზედაც თქვენ დარდობთ, რომელზედაც ფიქრობთ თქვენ, რომ თქვენ გაუშვით ეს ვარიანტი ხელიდან, ეს ბედნიერების რაღაცა შანსი და პერსპექტივა. მაგრამ ნახეთ ახლა აქ ამოვიდა ეს ძალიან კარგი არკანი სათქვენოთ. ეს არის, ჯერ ერთი განვიხილოთ მოდით, აი ეს აქ რაც არის, 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ცდილობს და მაინც გაუშვებს ხელიდან. ან და კიდევ მეორე ვარიანტიცა. ცდილობს თავისი რაღაცა დასახული მიზანი აქვს, მაგრამ მის მიღმა უკვე ვეღარ ჭრეთ შორს.
șors vegari ureba cu rășiile ba măcuza iamas. O găsmit. Țoare barici adragi stămași ce măcargebo. Moți adragi ești trogur stămașoaps. Ai ramdeni meslau cu ești inas ariciș. Ro amasro. Amsluas ro găgeteps. Moți năgde cu amsluas găgeteps. Kide vim sluas ro găgeteps. Moți năgde gîm sluas găgeteps. Ai ramdeni meslașii ugoe. Ugoe matia. Ho. Ai moți adragi ești mușaops. Ese tamashobs randomime svlashi randomime svlit adre icis ukve rodis ikneba mati tavisi mocinaagdegistvis ekhla ai am shemtkhovashi tkven ver gaitvalisinet ragatsa tkveni nabijebi am tkvenma mizan dasakhulobam am tkvenma aktivoban aktivobam ragatsa ver gamoigo is shedegi rogoris tkven დაგაკმაყოფილებდათ. Ფაქტი ასეთია, ამოვიდა წინა არგანებში, რომ თქვენ ხართ მოწყერილი. Აი ეხლა ამ ეტაპზე. Ესე იგი საუბარია აი ამაზე, მამაკაცზე, საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელზე. Ძლიერის სქესის წარმომადგენელზე, რომელიც იყო თქვენთვის სიძლიერე, რომელიც იყო თქვენთვის საყრდენი, ნახეთ? Აი რაღაცა ისეთი. Აი ამ ორ არგანს დავტოვებ აი ესე. Ოჯახზე საუბარი და აი ეს მამაკაცის თემა რაღაცა გაუშვით ხელიდან. Აბა ვნახოთ ახლა. როგორ უნდა მოიმოქმედოთ, რა უნდა მოიმოქმედოთ თქვენ, რომ მოახდინოთ ამ ურთიერთობის რეაბილიტაცია, რეანიმაცია. Გაცოცხლება, ასე ვთქვათ, აბა ვნახოთ. Აქ არის შანსი. Აქ არის შანსი და ეს არკანი, ნახეთ როგორი დალამაზია, პატარა თევზუკები, ის ფერი თევზები, ხო? აქ ფერიების სახით წარმოდგენილი არიან, წარმოდგენილია შემკითხველი. Აი ხო, თქვენ რომ იყოთ ჩემს წინაშე, ხო? Ფერია იქნებოდით თქვენ. Ეხლა ნახეთ რა ხდება, რას მოითხოვს ახლა, ნახეთ ეს არკანი თქვენგან. თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი. Თქვენ უნდა იაქტიუროთ. Გელოდებათ თიქოს ეს პიროვნება, გაგვერდებათ, აბა რას იზავს, აბა როგორ მოიქცევა. Გადადგით ნაბიჯი, რამდენადაც აქ ჩანს პერსპექტივა, რომ ამოიწევა ეს ურთიერთობა ისევ და რაღაც ახალ ეტაპზე გადახვალთ, გესმით? Ახალ ეტაპზე. Აბა ვნახოთ, რამდენად გაჭრის ეს თქვენი ნაბიჯები. Მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ჩეხავ ტაროს, რომ ვიღაცებს არ ქონდეთ ეჭვი, რომ მე აქ სპეციალურად ვალაგებ არკანებს და ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ. Რა შედეგს გამოიღებს თქვენი ნაბიჯის გადადგმა. Და სხვათა შორის აქ ჩანს, რომ თქვენს გვერდით ვიღაც დგას, თქვენი მეგობარი თუ არ ვიცი, ვიღაცა გულშემატკივრობთ. Და თქვენთან ერთად არის. Აბა ვნახოთ. Მაგრამ წინა პლანზე რა თქმა უნდა თქვენ ხართ. Აბა ვნახოთ, რას გამოიღებს თქვენი ნაბიჯების გადადგმა. ესე იგი, სასწაულია. Ესე იგი, როგორც გითხარით, აი პირველად შეიძლება ჩავთვალოთ როგორც ექსკლუზივი. Აი ეს გაშლარი ექსკლუზივი, აი ამ ახალი ტაროთი, ფერიების ტაროთი. Და პასუხები ამოდის უძვირფასესი, ჩემოკარგებო. თქვენს გასახარად, რა თქმა უნდა, ნახეთ რა ამოვიდა. Ათიანის თასები. Რიცხვი 18, ერთს მივუმატოთ 8, მივიღებთ საკრალურ ციფრს 9-ს. 9 არის კოსმიური ციფრი, 9 არის ბედნიერების მომტანი ციფრი, 9 არის ღვთიური მადლის ციფრი. Აქ შეხედეთ. თქვენ გახართ და თქვენს გვერდით მეგობარი, ერთგული მეგობარი. თქვენის გელოდებათ, გადადგით ნაბიჯი. Მეტის თქმა, ნუ აქ არ შემიძლია მეტი რა ვთქვა უკვე ამაზე მეტი, ხო? Უკვე დავიბენი, ისეთი ინფორმაცია მოვიდა. Თქვენ გადადგით ნაბიჯი, გელოდებათ ეს პიროვნება, მოკლედ. გადადგით ნაბიჯი და გელოდებათ ეს პიროვნება სიყვარულით, პოზიტივით, ქალურობით, ქალური დიპლომატით. თქვენ მშვენივრად კარგად იცით მისი ხასიათი, ძალიან კარგად. Ვიდრე მე და ვიდრე სხვა, მაგრამ ნახეთ ორაკული ასე ხედავს ამ სიტუაციას. გადადგით ნაბიჯი, ამ ნაბიჯის გადადგმას მოყვება თქვენი ერთად ყოფნა. ერთგული მეგობარი უნდა დაიბრუნოთ, მოკლედ და კონკრეტულად. ეს ადამიანი დასაკარგი არ იყო. თქვენ უკვე ხვდებით თქვენს რაღაცა დანაშაულს. Შეიძლება იმანაც დაუშვა რაღაცა შეცდომა. Შეიძლება.
magram roța ora damiaz uatert maneti, unda dahutot, ragațaze tvali, ra, aravin arvat idealurevi, ce mog argebu, aravin, mecma cu snagli, tkvenska cu snagli, imasac, hvelas, hvelas cu snagli, magram roța aris, didisi paruli, ramina irat unda dahutot tvali, ra, iam, am ragața naglze, am șetstomaze. Imisatuis om ardav gargot ert maneti. Ai ragaț ai se movicțet, ra, meti datmoba, meti siclaruli, meti mite veba. Ai es mogut hoveba, ce meti mite veba, da, ara agresias, ara șorisiebas, ara bohmas. Uthrat ara ai am negativ urtuisebeps, da, meti siclaruli, guli, ai set meti siclarulit. Ai set informația, i-o am udzirpasesi, ulamazesi, ușvenieresi, upethilesi, upozitiuresi. Oraculisagan, este informația amovida, ce mă cargebota, ghisurvept, tao jahe bas. Ghisurvept, tao jahe bas. Nahet, ai se cunoaște atunci, ai se oraculi, este gamo, e gurba, roicodet. Periebis oraculi. Didi madloba romi guret, didi madloba romi sminet, tai gavit cem tanertat, am șueni oracul tanertat, am șueni bunebis, jgurtuleb tanertat. Romi urabdit, romi smendit, urmesi madloba tkven. Vinc icert cems arhs, ai ehla, amc utas. Visac gaut gamuc eril da hart cemi ertgulim smenelebi, didi madloba kvelas tkven. Rači ehla personal urat arhos gardis gajit surveleps, shegaxenet cems telefonis nomers. Huti cxra cxra, huti shvidi shvidi, sami otxi sami. Vime ureb, huti cxra cxra, huti shvidi shvidi, sami otxi sami. Dami reget, dami mesijet. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც მოგესურვებათ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენ როგორც შემკითხველი, აი ისე დაუსვავთ ტაროს შეკითხვებს. თქვენ უკვე იცით მე რომელი რადასტები მაქვს, რა ტაროები მაქვს და რომელსაც ამოირჩევთ, აი მას გაგიშლით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.